Алло. Ამდენი წლის შემდეგ ხელახლა დამუშავებული არქივი და ამ დრომდე უცნობი მასალები, ცნობილი ადამიანების კუთვნილი ნივთები და ძვირფასი ექსპონატები, რომლებსაც თეატრისა და კინოს მუზეუმი ინახავს, ბოლო აღმოჩენა იმ შუშის ნეგატივებსაც მოიცავს, რომელიც სრულიად შემთხვევით გადარჩა. აღმოჩენები თეატრისა და კინოს მუზეუმში გრძელდება. ამჯერად საუბარი ხელნაწერთა ფონდის რამოდენიმე ძვირფას ექსპონატს ეხება. ამ მოზრდილ საქაღალდეში ინახება მისალოცი ადრესები, სადაც რკინიგზის მუშაკები და მრავალ მისხვანი ვასილ აბაშიძეს სასცენო მოღვაწეობის 25 წლის იუბილეს ულოცავენ. ტიტულოვან ხელნაწერებს შორის აღმოჩნდა იაკობ ნიკოლაძის ნახატიც. ახლა საოცარი რამეა. და ნახე რა ფერებია. იაბარათი მოქანდაკეს ილია ჭავჭავაძემ დაუკვეთა. ადრესსაც ხელს ილია რედაქციის სხვა წევრებთან ერთად აწერს. მუზეუმის თანამშრომლები ვარაუდობენ, რომ ღიაბარაძე იაკობ ნიკოლაძემ ზეთისხილის რტოთი იგივე ქალი გამოსახა, რომელიც მოგვიანებით ილიას საფლავის ქვაზე გამოაქანდაკა. აი ეს ის ქალი, რომელიც მოგვიანებით ილია საფლავზე გაჩდება, უნდ უკვე დამწუხრებული. დასო აბაშიძის ძვირფას არქივზე გაცილებით მცირეა სანდრო ახმეტელის ხელნაწერები და რაც უფრო მცირეა ფონდი, მით უფრო მეტი ფასი ადევს თითოეულ ექსპონატს. თბილისი მოსკოვის მატარებლიდან მიწერილ მოსაკითხ წერილებსა თუ დღიურს, სადაც რეჟისორი საბჭოეთის დედაქალაქში რუსთაველის თეატრის გასტროლებს აღწერს. ლამარას ერთ-ერთ წარმოდგენაზე მან მაყურებლის მზერით გამოიცნო, რომ სპექტაკლს ბელადი ესწრებოდა. სპექტაკლს მე დამიძახეს დირექტორის ოთახში, რომ მივედი პირველი რაც გავიფიქრე, ვერ მივხვდი სტალინისთვის როგორ მიმემართაო, როგორც სტალინი თუ როგორც კობა ოდესღაც როგორც ბავშვობაში მიმართავდი. თავად სტალინს სანდრო ახმეტელთან ბავშვობის საერთო მოგონებები 37-ში აღარ გაუთვალისწინებია. იდეოლოგიური მანქანა ხალხის მტრის მემკვიდრეობის გასანადგურებლად გულმოდგინედ მუშაობდა. იმდროინდელი გამოცემების მრავალათასიანი ტირაჟებიდან ახმეტელის სახელი სულ სათითაო დამოიშალა. ცხვრისწყაროს, ინტერვენციის, ყაჩაღებისა და სხვა სპექტაკლების ფოტოები კი სრულიად შემთხვევით გადარჩა. მინის ნეგატივები ახმეტელის გადასახლების შემდეგ რუსთაველის თეატრის სცენის მუშამ გადამალა. ამ სცენის მუშამ თავის იქვე ცხოვრობდა თეატრის რაღაც კიბის ქვეშ ამბობენ თავის საწოლში ლეიბის ქვეშ დამალა ეს მინის ნეგატივები და თუ არა ესეთი გადამალული ნეგატივი ფართო საზოგადოებისთვის ეს არანაირად არ იქნებოდა ცნობილი რომელიც ახლა დღეს ჩვენ მუზეუმში იმყოფება მუზეუმის ბიბლიოთეკაში კი საუბარი შალვა დადიანის არქივს ეხება ცნობილი ქართველი დრამატურგი თავის დროზე ამ მუზეუმის ხელმძღვანელიც იყო. მის სამუშაო მაგიდასთან ახლოს აღმოჩნდა ესკიზები, რომელსაც შალვა დადიანი საკუთარი პიესებისთვის და თავისი თეატრალური კაბინეტისთვის ხატავდა. პირველი ესკიზი იყო და მე გადააკეთე. ამავე მუზეუმში ინახება 14 წლის შალვა დადიანის მიერ გამოცემული ხელნაწერი საყმაწვილო ჟურნალიც და მხიარული პასუხი მონარქისტული პარტიის წინადადებაზე. მათ შალვა დადიანი მეფედ უნდოდათ. 1918 წელს შალვა დადიანს შესთავაზეს საქართველოს მეფობა. მან იუმორში, აი იუმორში გასაპასუხი მათ, ასე ვთქვათ, აიცთინა ეს ყველაფერი, რომ მე ერთი თვის მანძილზე, ერთი კვირა ქეიფობო, ერთი კვირა ქალებში, ასე ვთქვათ, გულაობო, ერთი კვირა წეროდა, ერთი კვირა სახელმწიფოს სამართავად ნამდვილად არ მეყოფაო. აღმოჩენებს კინოს, თეატრის, მუსიკისა და ქორეოგრაფიის მუზეუმში მას შემდეგ აკეთებენ, რაც მრავალი წლის თავზე არქივის ხელახალი დამუშავება დაიწყო. ამჟამად დაწყებულია პროცესი, რომელიც მიზნად ისახავს ამ 36000-ივე დოკუმენტის ხელმისაწვდომობას. ნებისმიერ დაინტერესებულ ადამიანს ქართული კინოთ, თეატრით, მუსიკითა და ქორეოგრაფიით უნდა ჰქონდეს დეტალური ინფორმაცია ყოველი დოკუმენტის შესახებ, რაც უზრუნველყოფს პირველი ქართული ხელოვნებისათვის ამ დოკუმენტების მოძრაობას და მეორე ამ დოკუმენტების უფრო დაცულობას. ამ დროისათვის მუზეუმში დამუშავებულია 12 არქივი. ფონდების სრული აღწერის შემდეგ დოკუმენტები არქივთა აღწერილობის პირველ ტომში და მუზეუმის ვებგვერდზე გამოქვეყნდება.